ხო და მოკლედ გავაკეთე ერევანში გასტროლი. მოკლედ ატეხილია რომ ერევანში გასტროლი უნდა გავაკეთოთ, გასტროლი გავაკეთო, გავაკეთეთ. რა მართლა მაგარი გასტროლი გამოვიდა. არ ვიცი, ნუ აი საოცარ ისეთი მიღება, თან პუბლიკა იყო, ნუ არ ვიცი რა. შესანიშნავი. ხო და კონცერტის წინ მოვიდა ტელეჟურნალისტი, რადიო ჟურნალისტი და მწერალი ჟურნალისტი. ეხლა ვანო მეუბნები, შენ რუსული კარგად იციო და ტელევიზიაში ჩაეწერეო. დათო ყიფიანი ყავდა მაშინ, აი რუსთავ სალამ ესალამური როა. მაშინ ასამში. დათო რადიოსეო და მეო მწერალთან ვიქნებიო რა. მოკლედ ეხლა დავდექი იქით კამერა რამე ჩავწერეთ, რაც მკითხა იმ ქალმა უპასუხე და მეკითხება ვარ დირექტორ გალუაშვილი და მე ვთხარი და а знаете, а я Галустян. ო, ნუ ეს გალუსტიანი და ეხლა გალუსტიანი მაიცამ დამამთავრებინე რა. ნუ სულ ნუ გისრებს. ხო, ეხლა ძლივ შევიკავე რა სიცილია და წამოვედი და იქით გავიხედე დათო ყიფიანი, აი რაფერია, იცი, აი ესე წითელია. რა იყო მეთქი შევხედე მოვიდა და ეჯერ ისევ იქით არის მწერალ ჟურნალისტთან. ბიჭო, ეხლა ხო მიმარ რაღაც ჟურნალისტო რაღაცები ხომ მკითხავ და მერე მკითხავ რომ თქვენ დირექტორი ის არისო გალუაშვილი მე ვთხარი ხო და მე კიდე გალოიანი ვარ. ის მეორე ჟურნალისტი. და ამასობაში ამან რაც დაამთავრა და მოტრიალდა და აი ჩვენ ხო დახოცილები ვარ და ამასაც სახეზე ცეცხლი აქვს წაკიდებული ძლივ შეკავებს სიცილს რა. მოვიდა და ჩვენ რო ესეთ დღეში რა იყო რა და შენ რა იყო მეთქი შენ რა გჭირს და აი იმ ჟურნალისტმა ბოლოს რო ვკითხავ რომ რა გვარხარ რომ გალუაშვილი ზიბლაკ აი გალოიანს თუ რაღაცა და შევხედა რა იყო შენ ჩემო გვარი შეკრებაზე ჩამოგვიყალე მე უთხარ. აი ისე სამივე ისე რანაირად დაერქვა სასწაული. გალუსტიანი, გალოიანი, გალოიანცი. ახ მეთქი.